მოგესალმებით. თქვენთვის ცნობილია, რომ დღეს ჩვენ შეხვედრა ქონდა ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლებთან. სხვა საკითხებთან ერთად ჩვენ განვიხილეთ ის სხვადასხვა სტატისტიკური მონაცემები, რომლითაც ხშირად ხდება ხოლმე ბოლო პერიოდში манипуლირება იმისთვის, რომ დაზაფრონ საზოგადოება და შეცდომაში შეიყვანონ ისინი. ჩვენთვის სასიამოვნო იყო იმის მოსმენა, რომ ეუთო ოდირის მისია თავადაც აკვირდება აი ამ ციფრებს, თავადაც სწავლობს და შესაბამისად ამ მხრივ ჩვენ ერთმანეთს გაუზიარეთ ის მონაცემები, რომელიც ჩვენ გქონდა და რომელიც ერთმანეთს ემთხვევა. აღსანიშნავია, რომ როგორც წინა საარჩევნო პროცესში, ისე არჩევნების შემდეგაც ჩვენი გუნდი აქტიურად ცდილობს, რომ კონდეს კომუნიკაცია საზოგადოებასთან, რათა თავიდან ავიცილოთ დეზინფორმაცია ჩვენი საზოგადოების და ამის შედეგია სწორედ ის, რომ მხარდაჭერა ასეთ დეზინფორმაციის საფუძველზე ჩვენ ოპონენტებს არ აქვთ. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ 5 ასეთი ინფორმაცია, რომელიც ძირითადად არის ხოლმე როგორც მედიის, ისე სოციალური ქსელის საშუალებით გავრცელებული და ცდილობენ ამ მონაცემებზე დაყრდნობით გამოიწვიონ უკმაყოფილება საზოგადოებაში. პირველი და ამას ყველაფერს ნახავთ ასევე პრეზენტაციის დროს. პირველი შეეხება არჩევნების შედეგების პირველადი შედეგების გამოცხადების დროს. ჩვენ მოვისმინეთ რამდენჯერმე მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, რომ ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პირველადი შედეგების გამოქვეყნება ძალიან გვიან მოახდინა, იცით რომ ღამე 3 საათი იყო დაახლოებით, როცა მოხდა გამოცხადება და ეს ხდება ამის ასე ვთქვათ გავრცელება ამ ინფორმაციის თითქოს და ეს იყო დაგვიანებული გამოცხადება. არადა რომ შევხედოთ ჩვენ სტატისტიკას ბოლო არჩევნების 2012 წლიდან მოყოლებული, ვნახავთ რომ ეს არის ჩვეულებრივი ასე ვთქვათ საშუალო გამოცხადების დრო, როდესაც არის 8 საათი, 6 საათი, 5 საათი, ბოლოს 2017 წელს იყო 7 საათი დასჭირდა CSKO-ს რომ გამოეცხადება პირველი შედეგები, ისევე როგორც ახლა 2020 წელს დასჭირდა 7 საათი პირველადი შედეგების გამოსაცხადებლად. ამას სხვადასხვა მიზეზები აქვს, ობიექტური მიზეზები, მათ შორის რაც შეეხება ვთქვათ წლევანდელ არჩევნებს, ვიცით რომ იყო 50 სუბიექტი, ვინც იღებდა საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას, ტარდებოდა 5 მერის შუალედური არჩევნები და ასევე ტარდებოდა აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები, რაც იწვევდა იმას, რომ აი ბიულეტენების დიდ რაოდენობას და შესაბამისად დროს იმისთვის, რომ პირველადი გარკვეული შედეგები ყოფილიყო. ანუ ეს პირველი მომენტი არანაირი დაგვიანება CSKO-ს მხრიდან არ ყოფილა. მეორე სტატისტიკური მონაცემები, რომელთაც ასევე ხშირად ხდება манипуლირება დღემდე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უკვე რამდენჯერმე გავანაცხადეთ ამასთან დაკავშირებით, მათ შორის CSKO-საც ჰქონდა ამასთან დაკავშირებით გაცხადება, თითქოს და ბევრი არის ბათილი ბიულეტენების რაოდენობა. თქვენ აქ ხედავთ სტატისტიკას 2008 წლიდან მოყოლებული საპარლამენტო და თვითმმართველობის არჩევნების, სადაც ნახავთ, რომ ბათილი ბიულეტენების რაოდენობა მერყეობს 3-დან 4%-მდე, მათ შორის 5%-იც კი ყოფილა 4.9 მაგალითად 2017-ში, 4.8 2014-ში. წელს 2020 წელს პროპორციულ არჩევნებს რო შევხედოთ, არის 3.4% ბიულეტენების არის ბათილი, რასაც ხედავთ, რომ არის ჯდება სწორედ იმ საშუალო სტატისტიკურ მონაცემებში, რომელიც ზოგადად ახასიათებს. ზოგადად რომ გავერკვეთ, რას ნიშნავს ეს ბათილი ბიულეტენი, არის შემთხვევები, როდესაც არასწორად არის შემოხაზული, ბევრი იყო შემთხვევა, როდესაც სარიელი ბიულეტენი იყო, ამიტომ ასეთი ბიულეტენების გაბათილება ხდება და ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა არჩევნების დროს. აქ წარმოდგენილი არის პროპორციული არჩევნების სტატისტიკა, თუმცა მაჟორიტარულ არჩევნებში დაახლოებით ისეთივე სიტუაცია არის 2020 წელს იყო 4.1% ბათილი და რომ შეხედოთ საერთო სტატისტიკას უკვე დაჯამებულს პროპორციულს და მაჟორიტარულს ნახავთ რომ 3.7% არის ბათილი ბიულეტენების რაც შეესაბამება წინა წლების სტატისტიკას. ანუ ესეც მეორე ტყუილი რომელიც სამწუხაროდ დღემდე ვრცელდება მათ შორის მედიით და სოციალური ქსელით და მოუწოდებ ყველას რომ ამას დაკვირვებით მოეპყროს. მესამე ინფორმაცია, რომელიც ასევე ვრცელდება, შესწორების ოქმები, რომ ჭარბად ბევრი შესწორების ოქმი არის თითქოს და 2020 წელს. აქაც რომ შევხედოთ სტატისტიკას, ვნახავთ რომ იმის და მიხედვით, რამდენად კომპლექსური არის არჩევნები, აქედან გამომდინარე არის თქვათ სხვადასხვა რაოდენობა შესწორების ოქმების და ვნახავთ რომ წელს იყო 1171 შესწორების ოქმი და ასეთივე რაოდენობა თითქმის იყო 2017 წელს თვითმმართველობის არჩევნების დროს. 2016 წელს საპარლამენტო არჩევნების დროს მართალია იყო უფრო ნაკლები 624 შესწორების ოქმი, მაგრამ კიდევ ერთხელ უნდა გავითვალისწინოთ, რომ მაშინ 2016 წელს იყო 23 რეგისტრირებული სუბიექტი, წელს ყავდა 50 პარტია, რომელიც იღებდა მონაწილეობას,
ქონდა ასევე აჭარის უმაღლესი საბჭოს არჩევნები, ქონდა ასევე პარალელურად შუალედური არჩევნები თვითმმართველობის დონეზე, ამიტომ ესეც არის ახსნადი, მათ შორის ამას ემატება კოვიდის მდგომარეობა. ჩვენ ვიცით, მოვისმინეთ ცესკოდან, რომ რამდენიმე დღით ადრე მოუწიათ კომისიის წევრების შეცვლა, ჩანაცვლება, ვინაიდან ზოგს დაუდგინდა კოვიდი, ან ზოგი მოხვდა იზოლაციაში, მათ შორის პარტიებმა 600-მდე წევრი კომისიაში ჩაანაცვლეს და ამანაც გამოიწვია გარკვეული ხალვეზები და შესაბამისად შესწორების საშუალება. ანუ ეს მესამე ყალბი ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება ხოლმე, რაც შეეხება ჭარბ შესწორების ოქმებს. აქაც ჩვეულებრივი სტატისტიკაა და არაფერი განსაკუთრებული წელს არ მომხდარა. მეოთხე და საზოგადოებისთვის ახლა უფრო ყველაზე მეტად ცნობილი საკითხი დისბალანსი ოქმებში, ანუ როდესაც ბიულეტენების რაოდენობა და თქვათ ხელმოწერები ერთმანეთს არ ემთხვევა. აქაც ვრცელდება ინფორმაცია და შემდეგ უკვე ამ სტატისტიკაზე დაყრდნობით ხდება манипуლირება ციფრებით, თითქოს იყო კარუსელი, ან იყო ჩაყრა. აქაც რომ შევხედოთ, რასთან გვაქვს საქმე. საერთო ჯამში ჩვენ დღესდღეობით გვაქვს დაახლოებით 966 ოქმი, რომელშიც იყო დისბალანსი და ესეც ჯდება საერთო სტატისტიკაში, რომ შეხედოთ 2016 წლის არჩევნებს, 2012 წლის არჩევნებს, მაშინაც დაახლოებით 900 ოქმი იყო, რომელშიც ბალანსი არ იყო ბოლომდე დაცული. ესეც რამდენჯერმე უკვე ახსნილი იქნა მათ შორის ცესკოს მიერ, ეს არის ჩვეულებრივი ტექნიკური წუნი, ასე ვთქვათ, რომელიც ახლავს ხოლმე არჩევნებს და მნიშვნელოვანია, რომ შევხედოთ, რასთან გვაქვს საუბარი. მაგალითად, როცა ვსაუბრობთ ბიულეტენების ნაკლებობაზე. 951 ოქში არის ასეთი დისბალანსი და აქედან 805 შემთხვევაში, 805 ოქში 5-ზე ნაკლებ ბიულეტენზე გვაქვს საუბარი. ანუ ეს არის მიზერული რაოდენობა ბიულეტენების, რომლებიც ნაკლებობის შემთხვევაში, თქვათ, ხდება როგორც წესი იმის გამო, რომ ამომრჩეველი მივიდა და ბიულეტენი კი აიღო, მაგრამ არ ჩააგდო ეს ყუთში და გაიტანა. რა მიზეზიც არ უნდა ქონოდა. მაგრამ ეს ტექნიკური წუნი ყოველთვის ახლავს არჩევნებს და ვხედავთ, რომ საერთო ჯამში ნაკლებობის კუთხით არის 3323 ბიულეტენი დისბალანსით. რაც შეეხება მეტობას, აქ ვხედავთ, რომ 25 ოქმში არის ასეთი დისბალანსი, საიდანაც 24 შემთხვევაში 5-ზე ნაკლები ხმა არის, 1-2 ხმის შემთხვევა არის და აქაც დაჯამებულად 50 ბიულეტენზე გვაქვს საუბარი. ანუ ჯამში ასე ვთქვათ, არადაბალანსებული ან დაუბალანსებელი ხმები, ასე თუ დავარქმევთ ამას, სულ არის 3373, რაც წარმოადგენს 0.17%-ს ნამდვილი ხმებიდან. ანუ ეს არის ის სტატისტიკური ცნობილების ფარგლებში, იმ სტატისტიკური ცნობილების ფარგლებში, რომელიც ზოგადად ახასიათებს არჩევნებს და აქაც წინა არჩევნებსაც რო შევარდაოთ, კიდე ერთხელ დისბალანსი იქაც დაახლოებით 900-900 მეტ ოქში ხდებოდა. მაგალითის სახით შემიძლია გაჩვენოთ ერთ-ერთი ოქმი, სადაც რომ დააკვირდეთ, მარტივად ჩანს, რატომ არის მომხდარი ეს შეცდომა, 357 ამომრჩეველი არის რეგისტრირებული ამ უბანში და ვხედავთ, რომ უბანზე ოქმის შედგენის დროს ავტომატურად გადმოიტანეს ეს ციფრი მისულ ამომრჩეველების რიცხვში 357-ში. და აქედან გამომდინარე დაჯდა მაგალითად ამ უბანზე 202 ხმა იყო დისბალანსი, ანუ ნაკლებობა ამ შემთხვევაში და შემდეგ შესწორების ოქმით ეს ყველაფერი გამოსწორდა. სამწუხაროდ ეს შესწორების ოქმები ძალიან ხშირად არ არის ხოლმე ატვირთული და ამასაც გთხოვთ მიაქციოთ ყველა მყურადღებას, ვინც დაინტერესებული ხართ ამ საკითხით, რომ ნახოთ შესწორების ოქმები ამ საკითხებთან დაკავშირებით. და მეხუთე შემთხვევა შეეხება საჩივრებს, თითქოს ბევრი საჩივარი უპრეცედენტოდ ბევრი საჩივარი დაიწერა ამ შემთხვევაში. აქაც სტატისტიკა პირიქით მეტყველებს, რომ შევხედოთ, შევადაროთ ერთმანეთს 2016 და 2020 წლის არჩევნები, ვნახავთ, რომ მაგალითად არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ დაწერილი საჩივრების ოდენობა შემცირებული არის 71 ერთეულით. ანუ უფრო ნაკლები საჩივარი აქვს არასამთავრობო ორგანიზაციებს დაწერილი, სამაგიეროდ პარტიებს აქვთ 800-მდე, ანუ 739 საჩივრით მეტი დაწერილი. ამავე დროს შეგახსენებთ, რომ უმეტესობა ეს საჩივრების არ დაიწერა არჩევნების მიმდინარეობის პერიოდში, არამედ მორჩა, ოქმები შედგა და ჩვენ ვიცით, რომ ყველა მოაწერა ხელი. 11500 ოპოზიციის წარმომადგენელი არის საუბნო კომისიაში. 11500-მ მოაწერა ხელი ყველა ოქს. ოპოზიციამ მოაწერა ყველა 3847 ოქს ხელი, 11500 ადამიანმა მოაწერა ხელი. თუ კი აქ ვინმე საუბრობს манипуляციაზე, მაშინ ჯერ პირველ რიგში ჩვენმა ოპონენტებმა დაასახელონ ის 11500 მათი წარმომადგენელი, რომელიც ამ манипуляციაში იღებდა მონაწილეობას. სინამდვილეში საქმე გვაქვს სულ სხვა რამესთან, ხედავთ, რომ სტატისტიკურად მათ შორის დიდი განსხვავება არ არის,
თქვათ იგივე რომ ვივარაუდოთ ან შევხედოთ უფრო ნეიტრალური დამკვირვებლების პოზიციიდან, არასამთავრობო ორგანიზაციებიდან, ხედავთ რომ ეს არის სტაბილური სტატისტიკა საჩივრების და პირიქით შემცირებული არის საჩივრების ოდენობა. რაც შეეხება შედეგებს, აქაც სტატისტიკას რომ შევხედოთ 25% შემთხვევაში არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ წარმოდგენილი საჩივრებისა დაკმაყოფილდა, ასევე იცით რომ დიდი იყო რაოდენობა საჩივრებისა, რომელიც პროცედურული დარღვევებით იყო წარმოდგენილი და ამის გამო განუხილველი დარჩა, თუმცა ასევე იცით რომ რამდენიმე უბანი მიუხედავად ამისა საოლქო კომისიამ საკუთარი ინიციატივით გადათვალა, მიუხედავად იმისა, რომ საჩივარი იყო წარმოდგენილი დარღვევებით. რაც შეეხება ამ გამოსწორების საკითხებს, მათ შორის დისბალანსის, ჩვენ გქონდა საუბარი, რომ იყო ბევრი ოქმი, სადაც ჩვენ და საზიანოთ იყო ეს დისბალანსი, ერთ-ერთი წარმოდგენილი აქ არის ბატონი კახიშვილის შემთხვევაში, როდესაც მითითებული იყო 8 და სინამდვილეში უნდა ყოფილიყო 458 ხმა მის სასარგებლოდ, სულ გვაქვს ასეთი 35 ოქმი, რომელიც ქართული ოცნების საზიანოთ იყო შედგენილი. ეხლა აქ კითხვა ისმის, ან ჩვენი წარმომადგენლები იყვნენ და ოპოზიცია გარიგებული თუ რა ხდებოდა. სინამდვილეში, როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, ეს არის ჩვეულებრივი წუნი, რომელიც ახასიათებს ასეთ ფართომასშტაბიან ღონისძიებას, როგორც არის არჩევნები, 1,926,000 ადამიანი მონაწილეობას იღებდა, იყო რამდენიმე პარალელური ბიულეტენი, რომელსაც დათვლა ჭირდებოდა და სამწუხაროდ ესეთი წუნი ხდება. მთავარი არის და მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში არსებობს ამ წუნის გამოსწორების შესაძლებლობა სამართლებრივი მათ შორის, როგორც შესწორების ოქმებით, ასევე რა თქმა უნდა გასაჩივრებით და სწორედ ამის შედეგს ხედავთ ჩვენ ეს დღეები. დღეს სააპელაციო განხილვები თუ არ ვცდები კიდე მიმდინარეობს, მაგრამ დღეის მდგომარეობით 39 უბანი უკვე გადავითვალეთ. ანუ საოლქო კომისიებმა გადაითვალეს 1% ყველა უბნის და რომელიც ეხებოდა დაახლოებით 24,500 ხმას, ანუ ამ მომრჩევლების 1,2% ხელახლა გადათვლა მოხდა, რაც არის უპრეცედენტო შემთხვევა საქართველოს საარჩევნო ისტორიაში და ამ შედეგებმა თქვენ უკვე რამდენჯერმე მოისმინეთ, რომ გვანახა საბოლოო ჯამში, რომ ძირითად შემთხვევაში საერთოდ არაფერი ცვლილება არ მოხდა და რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც მოხდა ხმების, ასე ვთქვათ, კორექტირება სხვადასხვა პარტიის სასარგებლოდ ან საზიანოდ. მათ შორის ჩვენ შემთხვევაშიც იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც ჩვენ სასარგებლოდ იყო, მაგალითად ბათუმში, თბილისში იყო შემთხვევა, როცა დაგვემატა ხმები, იყო რაღაც შემთხვევები, როდესაც დაგვაკლა ხმები, იყო შემთხვევა საბურთალოზე, მაგალითად 73 უბანზე, რომელიც დღეს ნახსენები ითქვა, რომ ევროპულ საქართველოს 35 ხმა ქონდა დაკლებული, ეწერა 0, სინამდვილეში ქონდა 35, თუმცა იქვე არ ითქვა ის 35 ვიზზე იყო მიწერილი და მიწერილი იყო ალეკო ელისაშვილის პარტიაზე. ამიტომ ყველას უწოდებ, როდესაც საუბრობთ ასეთ საკითხებზე, სიმართლე ვთქვათ ბოლომდე, იმისთვის რომ საზოგადოებამ არ შეუყანოთ შეცდომებში. ანუ რაც შეეხება გადათვლებსაც, ამ კუთხით გვაქვს კარგი სიტუაცია, რომ აჩვენა ამ გადათვლებმა დასტურა საბოლოო ჯამში, რომ საქმე მქონდა რიგ შემთხვევაში მხოლოდ ტექნიკურ წუნთან, რაიმე მანიპულაციაზე აქ საუბარი არის ზედმეტი და ჩვენი ეს მონაცემები მათ შორის ემთხვევა ჩვენი საერთაშორისო დამკვირვებლების და პარტნიორების შეხედულებებსაც და ვხედავთ ბოლო პერიოდში მათ განცხადებებს და მოწოდებებს. და ერთი საკითხი კიდე დამჭა, რაც შეეხება პარალელურ დათვას. ესეც მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის. ჩვენ რამდენიმე წინა ბრიფინგზე გაცხადებული იყო, რომ პარალელურ დათვლა თითქმის ზუსტი იყო ცესკოს მონაცემებთან. ორ პარტიის გამონაკლისი იყო მხოლოდ ორი პარტია. ქართული ოცნება სადღაც დაახლოებით 2.5%-ის ცდომილება არის ცესკოს მონაცემებთან და ნაციონალური მოძრაობა სადაც ცდომილება დაახლოებით 0.8%-ია. ჩვენ ამ ბრიფინგზე გახსოვთ, რომ მიმართეთ სამართლიან არჩევნებს, რომ წარმოედგინათ ის უბნები, რომლებზეც მათ მოახდინეს პარალელური დათვლა, რათა გადაემოწმებინათ ჩვენ, მათ შორის ცესკოსაც ეს მონაცემები. სამწუხაროდ ეს მონაცემები დღემდე არ მიგვიღია და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ, რომ წარმოგვიდგინონ, ჩვენ როგორც გავარკვიეთ პარალელურ დათვლის იმ მეთოდოლოგიაში, რომელსაც იყენებს სამართლიანი არჩევნები, ხდება ბათილი ხმების მითვლაც. ანუ არა ბათილი ხმების გამოკლებით ხდება და მხოლოდ ნამდვილი ხმებიდან პროცენტის დათვლა, არამედ ბათილი ხმების ჩათვლითაც. და სწორედაც რომ ავიღეთ ეს 3.5 ბათილი ხმები, რომელიც თავად ისვეც აქვს მოცემული და კორექტირება შევიტანით მათ ფორმულაში, ნახავთ ბოლო სვეტში, რომ მონაცემები პრინციპში ერთ-ერთზე ემთხვევა უკვე ცესკოს მონაცემებს. ანუ პარალელურ დათვლებიც თუ კი ამ კორექტირება შევიტანთ და ბათილ ხმებს გამოვაკლებთ საერთო რაოდენობას, ნახავთ რომ პარალელური დათვლის მონაცემები თითქმის ერთ-ერთში ემთხვევა ცესკოს მონაცემებს. ანუ ესეც კიდე ერთი ფაქტი და დასტური იმის, რომ რაიმე მნიშვნელოვან
ხარვეზე ჩვენ არჩევნების დროს არ შეიძლება გქონდეს საუბარი და უკვე რამდენჯერმე ითქვა მათ შორის ეგზიტ პოლებთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ მათ შორის ყველა 4 ეგზიტ პოლს რომელიც ჩატარდა და მათ აგრეგირებულს ან გაერთიანებულ მონაცემებს და თუ კი შევხედავთ მათ გაერთიანებულ მონაცემებს, ანუ საშუალო მონაცემს ამ ეგზიტ პოლებიდან აგრეგირებას თუ გავუკეთებთ, ნახავთ რომ აქაც ერთ-ერთში ემთხვევა CESCO-ს მონაცემები ეგზიტ პოლების მონაცემებს. ანუ რომ შევაჯამოთ ყველა ის ბრალდება რაც ამოყენებული იყო ამ 5 საკითხთან დაკავშირებით, ბიულეტენები, ბალანსი, საჩივრები და სხვა ესეთი სტატისტიკა. ყველა ეს ბრალდება არის აბსოლუტური სიყალბე და არანაირად არ ეფუძნება რაიმე მონაცემს. მეორე, რაც შეეხება პარალელურ დათვლას, თუ კი ჩვენ შევხედავთ ამას იმ კორექტირებით, რაც შეეხება ბათილობას და ეგზიტ პოლებსაც თუ შევხედავთ, ნახავთ ერთ-ერთში ემთხვევა წინასწარი კვლევები, ეგზიტ პოლები და პარალელური დათვლა. ამიტომ სასიამოვნოა რომ ამ ბოლო პერიოდში ჩვენ მოვისმინეთ რომ არის გარკვეული მზაობა, ასე ვთქვა და როგორც ხედავთ ოპოზიცია ფიქრობს იმაზე რომ პარლამენტში მიიღოს ეს მანდატი რომელიც მათ ქართულ ოცნებასთან ერთად მიანიჭა საზოგადოებამ და ვიმედოვნებთ რომ ამას გაუსწორებენ თვალს და იმ მანდატს რომელიც მიიღეს მათ ხალხისგან მიიღებენ და განახორციელებენ. მადლობა. მოგესალმებით. მე მინდა შალვას ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ამ მომწურავი პრეზენტაციისთვის, რომელმაც პრაქტიკულად ყველა სპეკულაციას გასცა პასუხი და ყველა იმ არასწორ ინფორმაციას, რაც ამ დღეების განმავლობაში არჩევნების ეგრეთ წოდებული გაყალბების არგუმენტებად სახელდებოდა. მე მხოლოდ ერთ პუნქტს მივაქცევ ყურადღებას, პარალელური დათვლის შედეგად იყო მცირე ცნობიერება მხოლოდ ნაცმოძრაობისა და ქართული ოცნების შედეგებთან. მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო ბევრი, ჩვენ არაერთხელ უკვე ორჯერ და შალვას მოუწია მესამედ მიმართვა ამასთან დაკავშირებით ვთხოვეთ ისიც რომ მოეწოდებინა ჩვენთვის მეთოდოლოგიის შესახებ ინფორმაცია და იმ მათ თქვეს რომ 1500 უბანზე გადათვალეს და იმ 1500 უბნის შესახებ ინფორმაცია რომელთან დადარების შედეგადაც კიდევ უფრო დეტალურად გავერკვევდით რაშია საქმე რამ გამოიწვია თუნდაც ის მცირე სხვაობა თუ ისინი იტყვიან შალვას დღევანდელი პრეზენტაციის შემდეგ რომ გათვალისწინებული იყო ბათილი ბიულეტენებიც. გამოდის რომ არც ერთ პარტიას, ეს ჰიპოთეტურად რა თქმა უნდა, არც ერთ პარტიას, არც 1% და არც ერთი ხმა არ დაკლებია და ეს მოხდა ნაცმოძრაობის და ქართული ოცნების რაც უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, ნაცმოძრაობისა და ქართული ოცნების სასარგებლოდ იმ პარტიების ხარჯზე, რომლებმაც ვერ გადალახეს საარჩევნო ბარიერი. რამდენად სერიოზული ალბათ ამასთან დაკავშირებით საზოგადოება თავის გასკვნას გამოიტანს. ყოველ შემთხვევაში ეს რა თქმა უნდა ნახევრად ხუმრობით, ნახევრად ირონიით, მაგრამ ყველა შემთხვევაში ჩვენ მაინც საბოლოო დასკვნის გამოტანისთვის გვჭირდება იმ უბნების ჩამონათვალი მათგან და ძალიან ვთხოვ რომ ესენი მოგვაწოდონ, დავждეთ, გავიაროთ კიდევ ერთხელ და თქვენ ხედავთ რომ დღევანდელი პრეზენტაციის თანახმად ოპოზიციის არც ერთ წარმოადგენლის არგუმენტი აღარ დარჩა. დიახ. კი, ცნობილია ჩემს სამშობლოში. შეხვედრა იყო ევროპულ საქართველოშიც და მათ თქვეს რომ არც ერთ შემთხვევაში არ მიიღებენ მონაწილეობას არც პარლამენტში, არც მეორე ტურებში, თუ კი არ შესრულდება მათი მოთხოვნები. ერთის მხრივ შეგვთავაზოთ რაც ხდება ნაციონალურ მოძრაობაში, გრიგოლ ვაშაძის დამიმართებაში და შემდეგ ოპოზიციის მეორე ნაწილის პოზიცია, რომელიც ამბობს პირდაპირ რომ არ შევა პარლამენტში. ყველაზე რბილად რომ ვთქვათ, დღეს რასაც ვხედავთ, არის ოპოზიციურ სპექტრში ძალიან დიდი დაბნეულობა. და მართლა მე პირადად ჯერჯერობით ვერ გავერკვიე, ვინ რა განცხადებას აკეთებს. ისინი აბსოლუტურად ურთიერთგამორიცხავ განცხადებას აკეთებენ მთელი დღის განმავლობაში. თავად ვაშაძის განცხადებებიც გამორიცხავდა ერთმანეთს, თუმცა სანამ აქ შემოვიდოდი 2 წუთით ადრე მითხრეს რომ ნიკა გვარამიას ციტირებამ დაასწრო თავად ვაშაძის განცხადებას. ანუ ჯერ ნიკა გვარამიმ გააკეთა ციტირება, ეს მართლა ასე იყო თუ არა, შეიძლება თქვენც მითხრათ. ეს არის თუ არა სწორი ინფორმაცია, მე არ ვიცი, როგორც მეუბნებიან 10 წუთით დაასწრო ციტირება ნიკა გვარამიამ და ამის შემდეგ გამოქვეყნდა დამატებით ვაშაძის განცხადება. აქ რა ხდება, არ ვიცი, ისინი ალბათ ერთმანეთში გაერკვიონ და თუ მათი მესიჯი ნამდვილად არის კონსტრუქციულობა, ამას ვამბობთ ჩვენ და ამას საუბრობენ ჩვენი უცხოელი პარტნიორებიც და მე ვფიქრობ რომ ზოგადად რა თქმა უნდა
კონსტრუქციულობასთან დაკავშირებით პრობლემები არავის უნდა გქონდეს. ეხლა ისინი თუ ვერ არკვევენ რადიკალურ პოზიციას გაყვნენ, გააგრძელონ დესტრუქციები და თუ უბრალოდ კონსტრუქციულები გახდნენ, მოდი ჯერ ჩამოყალიბდნენ და საპასუხო შემხედრი რეაქციას ბუნებრივია იქნება ჩვენი მხრიდან. ზოგადად კონსტრუქციულობას არავინ ეწინააღმდეგება, რადგან ეს პირველ რიგში და არაერთხელ განვაცხადეთ, ჩვენი უცხოელი პარტნიორების მოწოდებაც არის. ზოგადად თავად ნაცმოძრაობა, სადაც დიდი არეულობა ეხა როგორც ხედავთ, შემოვა თუ არა პარლამენტში ამ ერთ პარტიაზე თუა საუბარი. ეს მე მგონია რომ ესე გადაჭრით სათქმელი კარგია თუ ცუდი ამის უარყოფითი და დადებითი მხარეები შეიძლება ავწონოთ და ბევრი უარყოფითიც ვიპოვოთ და ბევრი დადებითიც ვიპოვოთ. უარყოფითია ის რომ ნაცმოძრაობა მხოლოდ ხედავთ წლების გამოცდილებაა, ხო? ბოლო 8 წლის გამოცდილება საქმეს კი არ აკეთებს, არამედ დაკავებულია იმით, როგორ შეუშალოს ხელი რაღაცა განვითარების დინამიკას და მათგან საგნობრივი კამათი ჩვენ არ გვინახავს, მხოლოდ რაღაცა რადიკალური ზომები არის ხოლმე პარლამენტში, მათ შორის მიღებული მათი მხრიდან და ყოველთვის რაღაც არეულობის სცენარს გვთავაზობენ ხოლმე, რაც შეეხება დადებით მხარეს, ეს არის რომ ჩვენ არ გამოვხდეთ ცუდად თუნდაც ჩვენ დასავლელ პარტნიორებთან დემოკრატიისთვის, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი პარტია და რაც უფრო პლურალური იქნება პარლამენტი, მით უკეთესია, ამიტომ გადაჭრით მე როგორც ერთ პოლიტიკოს არ შემეძლია თქვა მათ პარლამენტში შემოსვლაში თუ არ შემოსვლაში რამდენია პლუსი, რამდენია მინუსი და ამ ბალანსში რომელია უკეთესი. თუმცა ყოველ შემთხვევაში ეს მათი გადასაწყვეტია, მთავარია ჩამოყალიბდნენ. ეხლა დღესაც ხედავთ ისინი ჩამოყალიბებულები არ არიან. არის რომელსაც ამბობენ ყოველ შემთხვევაში რომ ჩამოყალიბებული პოზიცია რომ არ მოდიან პარლამენტში თუ კი არ იქნება მოთხოვნების შესრულება. ხო და ამას ვამბობ. ულტიმატუმად იღებთ, ანუ დიალოგზე როდის არა, ულტიმატუმს ვიყენებთ ულტიმატუმად და დიალოგისკენ მოწოდებას. როცა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები ამბობენ რომ კონსტრუქციულობას, დიალოგს ალტერნატივა არ აქვს, უნებრივია ჩვენ ამას ზოგადად არ ვეწინააღმდეგებით. მაგრამ როდესაც მათ აქვთ ისეთი პირობა, რაც არ გამომდინარეობს ელემენტარული სიმართლიდან, უნებრივია ამას ულტიმატუმად აღვიქვათ. როდესაც ისინი სიცრუით კონკრეტულ შემთხვევებში და შალვამ დღეს ეს კარგად დაამტკიცა, კიდევ ერთხელ ებრძვიან ეგრეთ წოდებულ მათ ამ შემთხვევაში გამოგონილ სიყალბეს და აქედან გამომდინარე რაღაც კონკრეტულ რადიკალურ მოთხოვნებს აყენებენ, ეს რა თქმა უნდა ულტიმატუმია და ულტიმატუმების რეჟიმში დიალოგზე ცოტა ძნელია ხოლმე საუბარი. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ უდიდეს პატივს ვცემთ ჩვენი დასავლელი პარტნიორების განწყობას, მათ მოწოდებებს და კონსტრუქციულობაზე არასდროს ვამბობ თუ არს, არასდროს ვამბობ დიალოგზე უარს, ოღონდ თავარია რა იქნება ამ დიალოგის შინაარსი და რასთან დაკავშირებით უნდა შედგეს დიალოგი. თავარია კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზგასმით. ისინი ჩამოყალიბდნენ დღეს გულწრფელად გეუბნებით, ვერც გავიგე რა უნდათ. ზოგი ამბობს რომ საპარლამენტო საკანონმდებლო ტრიბუნებიდან როგორც ჩანს, აქ იგულისხმება აჭარის შემთხვევა, საქართველოს პარლამენტის შემთხვევა, საკანონმდებლო ტრიბუნებიდან უნდა ვილაპარაკოთ სხვადასხვა თემებზე. ზოგი ამბობს რომ ეს გამორიცხული არ შევდივართ საკანონმდებლო ორგანოში, ჩამოყალიბდნენ და ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენი ადეკვატური პასუხიც იქნება, მათ შორის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან შეთანხმებული. დაიწყოს დიალოგი და ეს ჭირდება ქვეყნის განვითარებას, მშვიდობას და ასე შემდეგ. რამდენად მნიშვნელოვანი არის მათი მხრიდან ეს გზავნილებით ქვეყნის პოლიტიკურ პარტიებს? ეს ახალი არ არის და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო როგორც ელუთეოდორის წარმომადგენლებს, აგრეთვე ჩვენი პარტნიორი და მეგობარი, სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნების ელჩებს და წარმომადგენლებს, რომლებიც პირველივე დღიდან, როდესაც ოპოზიციამ სცადა რადიკალიზაცია მოვლენების, მოუწოდებენ ყველას და ჩვენც მათ შორის, რომ კონსტრუქციული იყოს დიალოგი, დავждეთ მოლაპარაკების მაგიდასთან, მათ მოუწოდეს რომ გადავიდნენ სამართლებრივ რეჟიმში და ძალიან სამწუხაროა რომ ჩვენი ოპოზიციის ყველა ფრთა ყოველ შემთხვევაში დღემდე ამ მოწოდებას არ ითვალისწინებდა. მაგრამ დღეს ნახეთ შედარებით განსხვავებული პოზიციები, შემდეგ თქვენმა კოლეგამ თქვა რომ რაღაცამ რაღაც პოზიციის ჩასწორებები და ასე შემდეგ, ამიტომ თავარია მათ გაერკვიონ ერთმანეთში რა უნდათ, საით მიდიან, ისინი ირჩევენ რადიკალიზაციის გზას, თუ ირჩევენ საუბრის დიალოგის გზას, კონსტრუქციულ და სამართლებრივ გზას და ამის შემდეგ ბუნებრივია, რაც იქნება ქვეყნისთვის არადამაზიანებელი და არ შეელახავს ქვეყნის საერთაშორისო იმიჯს ნებისმიერ მსგავს თემაზე ჩვენ ვისაუბრებთ.